ვიცი, როგორც ვიცი, ჩვენ დაგეგმილი გვექნება ალბათ რაღაც გაზაფხულზე, ზაფხულში ჩვენი ჩელენჯი იქნება ერთმანეთ შევეჯიბრები, შევერკინებით. აი ახლა გითხარი რამდენს ბენჩავ ამ მომენტში და აი ვნახოთ მე შევადაროთ ზაფხულში რამდენს დაბენჩავ ბატონო. მაქსიმუმ ო როგორ ვიცი რა ფაბა თავს. ფილტვები იმაკ ასამუშავებელი რა, ფილტვების ანთების გამო. ყველაზე მეტად ეს მიჭიქს დაჟვიდრე, აი წინ მეწონაზე მისვლა და. ავიდა! ავიდა! ეს პროსტა ეს შემოატეს სალამი მეგობრებო, მოგესალმებით. ლაშა მესხი იგივე დინამიტი. ადამიანი რომელიც ჯანსაღი ცხოვრების წესით მიმდევარია, ძალიან ბევრი გადაცემები მიყურებია შენი ლაშა რა და ძალიან მომწონს და იმედია შენ აღწევს დაუპატიჟებ მე რა. მე დაუპატიჟე აგერ პატივცემული ლაშა. ო დღეს რა ჩელენჯი. დღეს რა ხდება? გავარკვიე. ეხა ყველა მიწის უკვე ფორმაზე აქ რაცა უკვე ჩანს კიდევაც. არ ვიცი ხა რამდენი ჩანს, მაგრამ ჩანს რომ ეს არის ხინკალი. ჩელენჯი ხინკლის. 20 აქ არის. 20 აქ არის. რამდესაც შევჭამთ, ვინ თუ დაუშვათ შევჭამე 20 წალი და შუაგზაში დაუშვათ ვერგაცთა დაუშვათ 15 16 ჩვენს არ აქვს მნიშვნელობა, ხო? წააგო, ხო? წაგებული რასაკეთებს? უი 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 უი. ჯანსაღის ცხოვრების წესთან ორივე ახლოსავარ და ეხა სხვანაირად ვერ გამო ვერ გავაკეთებთ თუ რომ რაღაცა არ მიგვახლოვებია. დარბაში გადავინაცვლებთ. A few moments later. What do you? Easy. Dro. Აბია. მიდიოდა საერთოდ დარბაზში რომ გადავინაცვლე დანარჩენი იქ ახსნით. მე უკვე რას გავაკეთებ, ისეთი დავალებები გვექნება ადვილი არის. მაგრამ მოკლედ რო თქო, კაი დღე არის რა ვიცი. აი კალორიები, კალორებს ხომ მივიღებთ აა და იქ დავხარჯავთ უკვე ისეთი ვარჯიში შეგვიძლია. იქვე ამოვიღეთ. კი, ეხლა ჩვენ მედალაში რა თქმა უნდა სპორტით ცხოვრობთ, ვარჯიშობთ ბევრს და ერთადერთი რაც გვინდა რომ გაითვალისწინოთ, ხინკლის ჭამა კარგია, მაგრამ ზომიერი რაოდენობით, რა თქმა უნდა ეხლა 20 და ის არა. კვირაში ერთხელ დარღვევის მომხრე, ალბათ ჩვენ სახარ და მეცავ და ყველა ვარგო. ის კვირაში ერთი დღე ზუსტად დღეს არის. მოდი ბევრი რო არ ვისაუბროთ, პირდაპირ გადავიდეთ ჩვენ. იმიტომ ლაშა ძალიან მაგრაშია. აი როგორ შეიძლება და არ იცით, პროსტა აი ბიჭების აგერ არიან, მინა ერთი ჩემპიონი ჭამაში, სულ დავიწყეთ. 20 წალი. დავიწყოთ ერთად. დროში არ ვართ ახლა შეზღუდულები, რა თქმა უნდა, ახლა და რაღაცა ისე ჩვენ ვართ მეგობრები, ძალიან კაი ურთიერთობა გვაქვს, სპორტი გვაკავშირებს და აქედან გამომდინარე წნარა ჩვიდათ მიუყვებით პროცესს, როგორც იქნება, რანაირი იქნება, გიგამოს. ერთი სული აქვს ახლა ლაშას, აი იმენა თვალებში ეთყობა რომ ჭამა, ჭამა, ჭამა. მიდი ლაშა, დავიწყეთ. გუში რა წერდა თუ იცით? 15 ჰაჰა თუ შევჭამეოდა დღეს გავიგე თურმე რამ ჭამელი ყოფილა. დღეს ხო ძმაკაცემა გამწირეს ახლა. ვასაზე დაწდაუდა და უკვე გიგებს. ნანეში. კიდე გასცი სტრაბეზი არა, თუ წავაქვს თემისკა. კიდე დაი. გავიწვალე ცეთი სპეციალურად, რომ სტრაბეზი არ ყოფილიყო, თორემ ვიცოდი ამის შესაძლებლობები. კითხვების დრო მოამზადეთ, მოემზადა. ლაშაც მოემზადე მეც. რამოდენიმე კითხვა გექნება რა. როგორც ხედავ შენი ჩენელი, ცოტა ხანი გაჩერებული იყო, მაგრამ გააქტიურდი, ეს ერთი თვე არის, ხო, სადღაც ესე და ძალიან კარგად მიმდინარეობს. ლევან საგინაშვილი ყავდა, იქ დანელია და ბევრი ბიჭები ყავდა, ხა არ მინდა ყველა გამოჩეს, მაგრამ უფრო შენ დეტალურად იცი. რაღაც კარგი რაღაცები მოაწყე და ძალიან ბევრი ნახვების გაქვს და ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს შენ ჩენელს და იქნებ პატარა გეგმებისავით ექსკლუზიურად ჩვენ ახსენე რო გითხრა რომ აი გასაპირე. ო, გეგმები არის ძალიან დიდი. მოგეხსენება ახლა სპორტი ისეთი რაღაცა საქართველოსში ყავს ძალიან ბევრი სპორტსმენი, ძალისმიერი მით უმეტეს და მინდა რომ გავიჭრა თითქმის ყველა სფეროში რა და შევეხო ყველა ცნობილ ადამიანს ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრს აინტერესებს ახლა აი ყველა ძალები, ვინ როგორ ჯანზეა, ვინ როგორ ფორმაშია და მინდა რომ ყველა სპორტის ვარსკვლავს ასე ვთქვათ, ეწვიო და აი გადავიდე UFC-ს მებრძოლებზე თუნდაც და გამოუცადო აი შტანგაზე როგორ არიან ფიტნესზე და რა თქმა უნდა, მე ხა უფრო ისეთ ხალხს არის რა, აი ტალახაძე და კონსტანტინე ჯანაშია და ვინც შტანგაზეც არიან და ეხა ჯანაშიასთან გაკ როგორც ისი ვიდეო დაგეგმილი. ჯანაშიას ძალები უნდა გავთვალოთ. მაგის ძალები ყველა მეთ მაგარი ვაშკაცი ბიჭია, მაგარი
პერსპექტიული და მაგარ წარმატებას მიაღწია და გვასახელა ჩვენ როგორც სამშობლო და ასევე თუ ბევრს და ბევრს ეგეთ ადამიანებს გამოვაჩენ წინა პლანზე, ასე ვთქვა, უფრო კარგი იქნება განვითარებისთვის, ჩანსაყრის ცხოვრებისთვის და ასევე იმისთვის, რომ ადამიანებმა გაიცნონ და იცოდნენ, რომ ესეთი ადამიანები ჩვენ სამშობლოში ცხოვრობენ რა. ესე იგი, ხა მოდი მასე ესე ვთქვა, ბევრს აინტერესებდა, ხა შეიძლება ხა ჩემჩენელიდან ბევრმა გაიგოს და შეიძლება ძალიან ბევრი გიცნოს, მე დარწმუნებული ვარ მაგაში და ესეც არის. უბრალოდ რა მონაცემები გაქვს დადებული, აი რომ მითხრა მაგალითად პოჭინზე იმაზე, აბა მიდი მეც და შეგვიძლია საინტერესოა აინტერესებს. ჩემი მონაცემები ბოლოს შეხოთ ეს ექსკლუზივია ჩათვალე. ო, კარგია, კარგია, მიყვარს ექსკლუზივები. ბოლოს ჩემი მონაცემები იყო GeoFitness-ში შეხვდი, თუმცა იყო ძალიან გარკვეული გაუგებრობა მაგ იმაზე, იმიტომ რომ წავედით ბათუმში და ანუ ცოტა ისეთი თემები იყო, ვიყავ მომზადებელი, დაღლილი გზა, დაღლილი გზა, წავედი თუ არა ეგრევე შეხვდით, ან მანდ იყო ისეთი რაღაცა, რომ მე საერთოდ არ ხვდებოდი GeoFitness, უბრალოდ არავინ არ იყო ხდები კონკურენციის პონჩი და მანდ ზუსტად აი ხა ვიტყვი, მანდ მქონდა ისეთი რაღაცა, რომ უკვე ვიწოდი ორ-ორ სტუმარს რა და ეხა მარტო ორ-ორი სტუმარი რო ყავს ყველა გადაცემაში და მარტო GeoFitness რო იგებ, ისეთი თემა იყო და ვიღაც მეორე მჭირდებოდა და მეთქი ავდი ხდები, მაგრამ მე ვიქნები რა. მოკლედ მან დაუწია 110 კილო წია ის წოლჭიმზე. წოლჭიმი, კარგია. წიაგაზე ამოუწია 180. ხო, ეხა შეხედე, მაგის მერე ეხა რამდენი გავზარდე, მოდი თქვათ ეხა. ო, პროგრესი, ამონახოთ. 4 ვარჯიშზე არ ვიტყვი და მოდი მარტო წოლჭიმით დავასპოილე ხალხს 110 კილოდან, რო 110 კილო ერთხელ. და რამდენი თვეში ეგეს თქვი, ხაზი გაუსვი მაგას რა? დაახლოებით უკვე 4 თვის მერე, 3 თვის მერე, 3 თვის მერე. 150 დაუბენჩია ჩვეულებრივად, აი უპრობლემო. გასაგებია, მაგარი შეიძლება. ამ ეტაპზე 150 ვენჩა მოკლედ. ალბათ. 150-ს მე ვეწები, კაცო. და ნატურალურად რა თქმა უნდა. და ეხანია ვარჯიშო. ნატურალურად, ნატურალურად. ნატურა, უყურე სიტყვა ნატურალი, ეხლა რომ განუმარტოთ საზოგადოებას, ხინკლით რომ უნუმარტა ყველაზე სწორია მას. მეც გავაკეთე. ნატურალურია ესეც, ხო? ყურაშია. ანუ სტეროიდი. ანუ სტეროიდს არ ვიღებთ, მაგას ნიშნავს. ანუ სტეროიდულ პრეპარატებს არ მოვიხმართ. აი ამას ნიშნავს ნატურალი. ნატურალი ანიშნავს იმას, რომ დაუშვათ პირობითად სტეროიდზე ზიხარ პირობითად და თავს ეძახი ნატურალს. ეს გამორიცხული. ნატურალი ხარ იმ შემთხვევაში, თუ კრეატინსაც იღებ, პროტეინსაც იღებ, ამინომჟავებს, ეს არ გადის მაგ იმაში. პრობლემა არ შეზღუდული არ არის, არსებობს სხვადასხვა ბოდიბილდინგის ფედერაციები, სადაც ამ ყველაფერს უფლება გაქვს, ოღონდ არ უნდა მიიღოს სტეროიდული პრეპარატები. ეხლა რა შეიძლება სტეროიდული პრეპარატი? სტეროიდული პრეპარატები, ეხლა მე ბოდიბილდინგში ვარ და რა თქმა უნდა მოგეხსენებო, რომ აუცილებელია და მეტად მნიშვნელოვანი. სხვანაირად დაიკარგები იქ. ანუ სცენაზე, ტოპ 3-ში კი არა, ტოპ ვაფშე შეიძლება ბოლოზე მოხდე. აგენა გამომდინარე, ვინც ემზადება ყველა ბიჭებს პატივცემ და ყველა იღებს, იმიტომ რომ ეს ფერო კონკრეტულად მოითხოვს დანამატებს, სტეროიდებს, ბევრკვებას, ბევრ რეჟიმს და ძალიან შრომავ ტევადია და ყველას ვაფასებ და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ნელ-ნელა გებულობ და წინ ავდივარ და უკვე სოფლიო ასპარეზეს გავიდა ბოდიბილდინგის საქართველოს სახელით და ძალიან მიამაყება ეს ყველაფერი. ჩემ შემთხვევაში მე უბრალოდ არ მემიღია სტეროიდული პრეპარატები, მენს ფიზიკ კატეგორიაში გამოვდიოდი და ჩვეულებრივად როგორც ჰობი სიამოვნებას ვიღებდი სცენაზე. ამიტომ არ იყო ჩემი პრიორიტეტი მიმეღო სტეროიდული დანამატები. და რადგან უკვე დავაანონსეთ, რომ შენც გიხილავთ ჩემს გადაცემაში, ასე რომ ვთქვა, ჩემს რუბრიკაში და ვაპირებ, რომ გაიტესტო შენი ძალები. ამ ეტაპზე თუნდაც ზაფხულის კი რადგან გიორგის აქვს ტრავმა. ეი ბატონო. ამ ეტაპზე. ეი ბატონო. ხელი მკივა ცოტა ხანი და ამიტომ აღდგენ პროცესი. მოდი, აი ახლა გითხარი რამდენს ბენჩავ ამ მომენტში. და აი ნახოთ, მე შევადარო ზაფხულში რამდენს დაბენჩავ პატარა. მაქსიმუმ 80-ებს ვაკეთებ. მაქსიმუმ 80 კილოს. აი მაქსიმუმ. ისიც არ შეიძლება, მაგრამ აი ჩემში ზის ეს ხისი სპორტული აზარტი და ის რომ never give up, არასოდეს არ უნდა დაიხოთ. 80 ბენჩავ ეს იგი. 80 კილოა. 80 კილო 4 5 6 გამეორება თავისუფლად 4 მისვლა შემიძლია გავაკეთო. დღეს დღეისობით. მაგრამ ზაფხულამდე რა ვერც 3-4 დღე გვაქვს. წესით ახო. და რა ვიცი, ერთი 150-მდე როგორც ვაკეთებდი და წევდი, ისე უნდა მეუახლოვდე. რა შეიძლება? ანუ შენი მაქსიმუმი რამდენი იყო? ხო, ანუ 150, როგორც ვთქვით, 150 მე ჩესნად გახსნათ, ვიტყვი მაგას ახლა. არ წამატების გარეშე და არაფერი. 150 ავწიე
იქიდან გამომდინარე რომ ეს ფიზიკში ვემზადებოდი, ანუ ხომ ხვდებით ეს არის შედეგისთვის ძალიან ხო, ცოტა ჩვენი მეთოდოლოგია სხვანაირია, რატო? იმიტომ რომ ჩვენ კუნთზე ორიენტირებთ რა ხარისხზე და გამეორებებზე ვართ ჩვენ მიჩვეული და აქ ერთი გაწევა და ორი აწევა ჩვენ სტილში ხანდახან შეიძლება რომ გადაახალისო და ივარჯიშო, ესე შეიძლება, მაგრამ ჩვენ სტილში არ შედიოთ და გამეორებზე ვარჯიშობდი უფრო ძირითადად 10 12 15. აჰა, მე აქთან გისვენთან გი. ხო და უკვე 3 წალი დარჩა ამას და რაღაცა. ბარა, შემიძლია ერთი კიდე ამისიქით 50 წელი შევჭამ. აგჯელი უმორი შემოვაპარე რა, ის 50 ამას ეხა ნელ-ნელა უკვე მე ხევა ვატყო უკვე. ბარემ მო დაგისრულებ და ამ ორივეს. კიდე კაცი სტრაფეზე არ არის, თორე ლაშა მომიგებ. ეხა არც გამოურიცხავთ რომ ლაშა ეხა უფრო შეუძლია მეტი ჭამა და მომიკოს კიდევაც. მოგება, წაგება ჩვენ შორის ეხა არაფერი ისეთი არ არის. უბრალოდ ჩვენ ერთმანეთს კოლაბორაციას გთავაზობთ, მეგობრობას გთავაზობთ. YouTube-ი არის საზოგადოება ისეთი, რომელიც უნდა ერთად ვიყოთ ყველანი და ერთად გავაკეთოთ ვიდეოები, რომელიც ადამიანებს იმ ადამიანებს მოეწონებინ, ვინც ჩვენ ვიყურებს და ბალეშიკობს და ვევასებით ესე ვთქვათ რა. და ბანემ ესეც ნოხინკალი. ო, 1 2 3 4 5 6 7 ურამდე ინდამ. შენ ეხა მე მასტინა ლაპარაკში და YouTube-ი მარი ეგ რა. ხო, რა შეიძლება anyone-ის გეგმებს, anyone-ი გაცოცხდა. ცოცხალია. ენინვანის პრიორიტეტი და ესე ვთქვათ პროგრამა და მიმართულება საერთო ჯამში არის, ანუ ყველასთვის არის ხელმისაწვდომი, ყველას კარი, ანუ ყველასთვის კარი ხია არის, რომ იცოდეთ. აი ლაშა მაგალითად, ვინც არ უნდა იყოს 5000 გამომწერი ექნება, 500 გამომწერი ექნება, კარგი იდეით და გეგმით მოდი, დავჭდეთ ერთად, დავჭდეთ ერთად და რაც გინდათ ის გადავიღოთ. ენინვანი არის ყველასი, ანუ კონკრეტულად ეხლა მართავ მე ამ ეტაპზე ბიჭებთან ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს, უბრალოდ თავის არხები აქვს, ზოგს ბიზნესი აქვს, ზოგს თავის საქმეს აკეთებს. ამ დროისთვის მემცალია და მე უყურებ ამ არხს, იმიტომ რომ 7-8 თვე იყო გაყინული და რატომ მოგწეს, როცა შეიძლება იცოცხლოს არხმა და იმ ადამიანებს, რომელსაც ვევასებოდით და რაღაცა ჩვენი მოწონდათ, იმისთვის განმაგრძობთ ესე ვთქვათ განვითარებას. ამიტომ ყველასთვის არის ენინმანი ხელმისაწვდომი. იდეა შემოგთავაზეთ, გეგმა და გადავიღოთ ნებისმიერ დროს და დღეს. შოს უსი ყუჭო, შევჭი კიდე შევჭავ ესე. მართალ გეუნდა კიდე შევჭავ ესე. ვინ გვიყურებს? დიდი ხინკლები ვისაცაა. გელოდებით, გამოგიგზავნეთ და დიჩენეს ნახოთ აბა 30-ს მედალასაც უშევჭავ დიდი დიდები. აბა ლაშა რაღაცა ძალიან მაგარი მოყოდილია და ერთი რა სახინკლები ხარ როგორ ავიჯერო არ გიყურები და არ ნახავე? გამოგიგზავნეთ 30 დიდი ხინკალი და გამოგცადოთ ლაშა. დავახუმბალეთ ეს როგეთა უკვე გაჭენდილი თემა არ. მომამ გაიმართა, მომამ. ეს არა დაბაში ნახოთ. ო, აი ხა, ვარჯიში ვიზდეცი იქნება. აფრიკაში ხომ მომასწრო ხა ამა. ჭამა. ეხა ნახოთ ვარჯიში ვინ ვის მოასწრებს და რა იქნება იქ და გამეორებები ერთი წუთის განმავლობაში. მოკლედ დაბაშინა რომ შემოგიერთებით იქ აგიხსნით ჯობია. შეგვიძლია გადავიდეთ, წავედით. დავეშვით. გადმოვინაცვლეთ მეგობრებო დარბაში და დავალება ესეთია. ნიჩია დავამთავრეთ. ისე კი მომიგერდა ლაშა, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ნიჩია საძმომ გაიმარჯო. ესე იგი, წუთი აკეთებს წოლჭიმს, წუთის განმავლობაში, წუთი დაისვენებს, წუთი დაჭდება კამზე, ხრები განზე გატანები და წუთი დაისვენებს და წუთი ბიცებს გააკეთებს. მერე პირველი რა თქმა უნდა ლაშა გააკეთებს, მეორე ზმე კალორიების დაიწება და შეუძლია სადონ ერთი და გამოცადონ რამდენად ადვილია. ადვილი არ გიგონებს მეგობრებო და რთულია. ამიტომ ყველაფერს თვითონ განიცდით, ახლა რამდენად რთულია და ადვილია. დავიწყოთ. და როგორც ვე, ლაშა იწყებს დროს თა. ხო, ჩართულია დრო. როგორც გაკეთებს? Yes. აბარა. ხონა, 50 კილოგრამის ტანს. ამიტომ ეს არავარჩი. აკია, აკია. 23 გავიდა ლაშა. 23. დავაი ლაშა, დავაი, დავაი, დავაი. 23 ლაშა, ვიცი რა გულია, მიდი. ახლა თუ მეტი შეარე. 10 ლაშა. მიდი. 5. 4. 3. 2. კარგია. ჩაო ლაშა. 5 დასვენება, ჩაო. 1 5 უნდა დაიწყოს. 1. დავაი და Bye.
ცოტაც. 5 წამი. დრო. კარგია, 5 დასვენება. როგორ ვიცი რომ ფაბა თავს. ეხლა მაქვს ყველაზე ისეთ პერიოდი. ხა, რო ფილტვები მაქვს ასამუშავებელი რა. ფილტვების ანთების გამო და. ყველაზე მეტად ეს მიჭირს დაჟე ვიდრე აი ძიმე წონაზე მისვლა რა. ბევრი გამეორება, იმიტომ მოგიფიქრე ეს. 80 წამი. დრო. აგი. ასე. Ода. Ода, как это, Паша? Поломбе. Тро. Всё. Ай. Сховели. А, вы то марафоне, мара. Мина панфидо. А мой панфидо. Раз сторе сутко, ра. აი უკვე ვიგზენი რა ცოტა დაჩქარეს გინდა რა მაინც გამეორებები. კარგია რა თან ძალიან კარგი. ეხლა ჩემენდინობა და ნეტა რა. დაგიცოცა რა. და ნახოთ ნახოთ. ეხლა ჯისები რა უკაცრავად. აი მეც არავარ მაგის ფორე მომხრე და პირველად მაცვია დარბაზში ჯისები გონი რო ვარჯიშო. უბრალოდ ეხლა ხომ ხვდები საიდანაც მოვდივართ ხო და ეპატიება, ყვაპატიეთ. ერთი. დავარ. წავიდა დრო. წამი გავიდა. როგორ გწდობ თავს, აბა? ძალიან კარგად. ძალიან კარგად კი არა. ეხა კაი ლოგინი, კაი მუსიკა მიჩვენია. მერე ახალ ნაჭამის მერე ძიმეთთან რამდენი შავი ხინკლის ცოტა ადვილი არ არის როიცოდე გული სააჩქარა და ცოტა გაგვიჭირდა მაგრამ რა თქმა უნდა ეს დვარჩა შეიძლება რა თქმა უნდა საათ ნახევარი მაინც უნდა იყოს გასული ჭამით არ გამიმეორეთ მაგრამ არც და აუცილებლად არ გამიმეორეთ მადლობა რომ გიყურებთ გამოიწერეთ ბატონ ლაშას არქი დინამიტის რომელიც ძალიან მაგარი კონტენტს აკეთებს და მაგარ ვიდეოებს დებს გამოგვიწერეთ გვადევნით თვალი და დარჩი ჩვენთან ერთად და კომენტარებში პოზიტივს ველოდებით იმედია თქვენთვის კარგად დავიწყეთ. ლაიქებით უეჭველი ვიდეო უეჭველი და ლაიქეთ და დაწერონ კომენტარში მაშინ გასელოდებია შემდეგ ვიდეო. ხო, აუცილებლად, აუცილებლად. აი, ეგრევე კომენტარები დავა, მაგრად ვიჭებ. ბუმს.